კომი ქენა დაგვიწია, მე ასე წამს და ასე ვიცდა, სხვა არ ვიცი. ოდიში თუ გაფასახდა ინვესტიცია? არ ვიცი. ქართველო არ დაიწყო მაგომ. ეგ რუსეთმა დაიწყო. რა ბოდიში უნდა გადავიხადოთ? მე არ ამგონი ეგრე. ჯერ პირველ რიგში გეტყვით, რომ აპოლიტიკური ადამიანი ვარ, ანუ არანაირად არ განვიხილო მაგ თემებს, მაგრამ არც ბოდიში არ აქვს მოსახდელი, ჩემი აზრი ესეთია. რა ვიცი, როგორ დაიწყობდა საქართველოს ერთი ბეწვა საქართველოს? მაგის არ მჯერავს, რა ვიცი. ბოდიში თუ გაქვინესთან მოსახდელი? არა, რაღაც რა უნდა გქონდეს. თქვენ და ბოდიში არავისთან არ გქონდეს მოსახდელი, პირიქით მოსახდელი აქეთ აქვთ ბოდიში. იმდენი ჯარისკაც შეეწირა ქართველი ამოსამართლო ომს, რომ ნამდვილად აქეთ აქვთ ბოდიში მოსახდელი. არა, ვით არის ბოდიში. ომი ვინ დაიწყო თქვენი აზრით? ვინ დაიწყო? ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ვინ დაიწყო. როგორც ვიცი და რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, რუსეთმა დაიწყო. ბოდიში თუ გაქვთ იმასთან მოსახდელი? არა, პირიქით. პირიქით, იმიტომ რომ ისეთ ძღები გამოატარეს საქართველოს, რომ პირიქით არის. ბოდიში და საბოდიშო აქეთ აქვთ. ჩვენ? არა. ისე საქართველომ დაიწყო, ამით ქვენ როგორ ფიქრობთ? არა. არა, რავი, ჩემი აზრით არა და, რავი. არავისთან ბოდიში აქეთ უნდა მოგვიხადონ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები და ჩვენ გვიდუხს мама, პაპური, ძლიერი, უძლიერესი სისხლი და უსაყვარლესი ჯიგრობა უნდა ქონდეს ერთი მეორისა. რაც ჩვენ მეტად ერთად ვიქნებით, მტერი ვერაფერს დაგვაკლებს. პოლიტიკაში არ ვარ. მაშინ ამად დაიწყეს და დაიღო. ბოდიში იმასთან გვაქვს მოსახდელი? ბოდიში იმ ხალხს უხდის, რადგან ჩვენებმა დაიწყეს იმათა ურთიერთობა და ომი. თქვენ ის საფუძველზე ამბობთ, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი, რამე არსებობს ამის? ხელი ყველა მაგას ლაპარაკობს და რა თუნდა მაგას დასტური? არა, არაფერში არა ვარ ჩვენ დამნაშავეები. ბოდიში თუ გაქვს მოსახდელი იმისთან? არც ბოდიში გვაქვს მოსახდელი. არ მინდა გენაცვალი მაგაზე ლაპარაკი, ეგ ბევრ ამეს იწვის.